Lasha Talakhadze, planetis uzlieresi mamakatsia, kartvelma zalosanma, es Evropis chempionadze kidev ertkhel daamtkitsa. Erevanshi gamartul turnirshi Lasham mdzime tsonashi traditsiulat damajereblat da sakdzobi upiratesobit gaimarjva. Kartvelma zalosanma atatshi 222 kilogrami daafiksira, atrashi 252. Shesabamisat sauketeso iqo or chitchits. Lasha Talakhadze shin Evropis chempionis titulit da sami okros medlit brundeba. Ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩვენ გულშემატკივარს, რომელიც ძალიან ბევრი ჩამოვიდა და ფაქტიურად არ მიგზვნია ის სხვა ქვეყანაში მიყოფებოდი. მე მოახერხეთ ამ მეშვიდე შევინარჩუნოთ ევროპის ჩემპიონის ტიტული. რაღაც გარკვეული ტრავმები და გამომდინარე ახალი გამოცდა იყო ჩვენთვის ეს ყველაფერი, მაგრამ გადავლახე ფსიქოლოგიურადაც ძალიან კარგი შედეგი გვუნდა ჩვენ საქართველოსში და ესე გავაგრძელებთ და კიდევ ჩვენ გულშემატკივარს და კიდევ ბევრ წარმატებას მოგვიტანთ.